ჩიდი GIGG გუფ მატრიბულში მეშახტეების შვილებს ახალი წელი მიულოცა. კომპანია ტრადიციას არ ღალატობს და უკვე რამდენიმე წელია წინა საახალწლოდ ტებულის თეატრში მეშახტეთა ბავშვებისათვის საახალწლო კარნავალს მართავს. წლევანდელ საახალწლო კარნავალში ევროვიზიის კონკურსის მონაწილეები, ბზიკები, ვირუსი, ლიზი პოპი, ჯონგლიორები, რობოტები ბავშვებისათვის ცეკვავდნენ და მღეროდნენ. Иллюзионистма ბავშვებთან ერთად სახალისო ნომრები შეასრულა. Концерты გოგი ჩას მიჰყავდა, მასთან ერთად სცენასა და დარბაზში ყველა აქტიურობდა. Концертის ბოლოს ბავშვებმა კომპანიისგან საჩუქრად ტკბილეული მიიღეს. Ასე რომ საქმე ახშირს თავისი ვარსკვლავია, აქ ტიბულში თეატრის სცენაზე.